მე როგორც ყველგან ფამილიარულად, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა შევიდა იგივე გაიმეოროს. არა, რა თქმა უნდა, მე არის დაახლოებით ამ გამეორება, ჯგუფი ეს არის იმის მიუხედავად დარჩა. რას ეს სოციალური ცხოველები არიან. მარტო აფრიკაში ცხოვრობენ, აფრიკაში სამი სახეობის ტიპია ოთხი საფარია, ეს ყველაზე დიდია მათ შორის ტიპი არის მურა აფთარი, რომელიც სამხრეთ ნაწილში ცვლის ძველებიან აფთარს და კიდევ მიწის მძღოლი. რომელიც ყველაზე პატარა აფთარია და ძირითადად მწერებით იკვებება. და სწორედ ამის გამო არა გვყავს რომ მწერებით იკვებება. როდესაც ცხოველი მწერებით იკვებება, ეს ძალიან რთული შესანიშნავია. ესენი ყველაფერს ჭამენ. და მათ გარემო ნებიერი არის. ძალიან ერთ-ერთი ყველაზე უფრო ინტელექტუალურად განვითარებული ცხოველია. აბსოლუტურად უსამართლოდ აქვს ცუდი სახელი. და სხვათა შორის, აი თვითონ ზანგები მაგალითად მასაები, მას ართულიან როგორც ისეთი ძალიან პატივისცემის მესამე. რა. და კიდევ რაც აქვს საინტერესო რამოდენიმე ძალიან.